ქუთაისის საქალაქო სასამართლოში დღეს ბანო მერაბიშვილისა და ზურაბ ჭიაბერაშვილის საქმის არსებითი განხილვა გრძელდება. ხდომაზე ეგრეთ წოდებული ფიქტიური დასაქმების საქმეზე პროკურატურის მოწმეებს მოუსმენენ. საკითხზე ბრალდება სულ 3969 მოწმე ხალხს, რომელთაგან ჯერ მხოლოდ ნაწილის დაკითხვა მოხერხდა. დაცვის მხარის განმარტებით არც ერთი დაკითხული მოწმე არ ამტკიცებს მერაბიშვილისა და ჭიაბერაშვილის ბრალს. გამოძიება ყოფილ მაღალჩინოსნებს ამომრჩევლის მოსყიდვასა და თანამდებობის ბოროტად გამოყენებას ეთავება. ხდომას ორივე ბრალდებული დაესწრება. გრძელდება საქმის არსებითი განხილვა, ხდება ბრალდების მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებების გამოკვლევა, ამ შემთხვევაში მოწმეების დაკითხვა. მოგეხსენებათ, რომ რამოდენიმე პროცესზე ჩვენ შევთანხმდით, რომ ბრალდების მხარე გადმოგვცემდა იმ მოწმეთა სიას, რომელიც დაკითხვასაც დააპირებდა სასამართლო პროცესზე, თუმცა ისევ და ისევ არასრულებენ ამ შეთანხმებას. ჩვენთვის უცნობია, ვინ გამოცხადებიან პროცესზე, ვინაიდან ბრალდების მხარეს არ უთქვამს და არ მოუწია იმ მოწმეთ ასია, რომლის მოყანასაც დაკითხვას წაპირებს სასამართლოში. ქუთაისში სასამართლო პროცესი ვანო მერაბიშვილისა და ჩემი მონაწილეობით, ჩვენ როგორც ბრალდებულები მონაწილეობთ ამ პოლიტიკურ საქმეში, რომელიც უკვე დადასტურდა წინა კვირაში, რომ ლაშანაცვლიშვილის შეკერილია. პროკურატურა ჩემი ვარაუდით ასრულებს თავისი მოწმეების გამოძახებას და ჩვენ მოგვეცემა საშუალება, რომ წარმოვადგინოთ ჩვენი მოწმეებით, თუმცა პროკურატურასევა წარმოდგენილი მოწმეები არანაირად არ დადასტურებენ იმ ბრალს, რომელიც წარმოედგინა მე და ვანო მერაბიშვილი.